So hard and got so far, but in the end, it doesn't even matter. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე გახლავართ ნანა ლომიძე. თქვენი მყოფებით ეხლა საქართველოს მთავარი ჩატის შემოსასვლელ ოთახში. ეს გახლავთ კომპანია LiveGood-ი, კომპანია, რომელიც არის მსოფლიო დონის და 221 ქვეყანაშია შესული. ამიტომ ეს ჩატი არის ძალიან სერიოზული ბიზნეს სამუშაო ადგილი, სადაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ვის ვამატებთ. სწორედ ამიტომ მე თქვენთვის ახლა შევქმნი თქვენთან ერთად ვიდეო რგოლს, რისი მეშვეობითაც თქვენ შეგეძლებათ თქვენი პირადი მონაცემების შეცვალოთ, თუ ის არ არის წესრიგში. დავიწყოთ. როგორ მოხდება ეს და როგორ არის ეს შესაძლებელი? ძალიან იოლია, ნამდვილად არ გაგიჭირდებათ, უბრალოდ ყურადღებით ადევნეთ თვალი, რასაც ვაკეთებ ახლა. პირველ რიგში თქვენ ხედავთ თქვენს წინაშე სხვადასხვა ჯგუფებს, ალბათ თქვენთანაც იქნება ის ჯგუფები ასე გამოჩნდება, თუ ბრძანდებით რომელიმე ჯგუფში დამატებული, ან პირადები ამოვარდება, ვისთანაც გაქვთ კონტაქტი პირადი. მაგრამ ეს არსებით მნიშვნელობას არ წარმოადგენს, თავარი ახლა ჩვენთვის სამი ხაზი ჰორიზონტალური, რომელსაც უნდა დავაწვეთ. ეს არის აი აქ მარცხენა მხარეს მაღლა. ვაჭებით. შემდეგ აქ ჩვენ ხედავთ პროფილს. მიაქციეთ ყურადღება ნიშნულს და საერთოდ ნიშნულებს, რასაც გიჩვენებთ, იმიტომ რომ შესაძლოა თქვენთან ინგლისურად იყოს და დაიბნეთ რა შეესაქმე და სად უნდა დააწვეთ. აი აქ არის ნიშნული პროფილის და ვაწვევით აქ, რომ შევცვალოთ ჩვენი მონაცემები, სადაც შესაძლოა ციფრები გიწერიათ, ან რაღაცა ინიციალები, ასე ჩვენ ნამდვილად ვერ მივხვდებით, ვისთან გვაქვს საქმე და ვინ უნდა დავამატოთ ჩატში. შევედით პროფილში და თქვენ ხედავთ აქ თქვენს მონაცემებს ძირითადს და ეხლა ჩვენ უნდა შევცვალოთ აქ რაღაც, ხო, მაგალითად. ამიტომ შევდივართ აი აქ ფანქრის მაგვარ ნიშნულში, ვაწვევით ფანქარს და აგერ გაიხსნა შესაძლებლობა, როგორც ხედავთ, გაიხსნა შესაძლებლობა, რომ შევცვალოთ ჩვენი სახელი და გვარი. ჩვენ შეგვიძლია ეს წავშალოთ, ხო? მაგალითად. წავშალოთ, მე ახლა არ წავშლი, იმიტომ რომ არ მაწყობს წაშლა და დავამატოთ ის, რაც რეალურია, ანუ თქვენი სახელი და გვარი, სახელი მაღლა, სახელი და გვარი. შემდეგ ამას ჩვეულებრივად დავამატებთ, მაღლა გამოჩნდება როდესაც შეცვლით, აი მაღლა, აი აქ გამოჩნდება, ასე ვთქვათ, წიჭკასავით და ამ წიჭკას დააწვევით და შეცვლილი იქნება ყველაფერი. ახლა რაც შეეხება ბრუნდებით უკან და ჩვენ გვინდა დავამატოთ ნიკნეიმი, მომხმარებლის სახელი, ანუ მომხმარებლის სახელი ყოველთვის არის, ასე ვთქვათ, ძაღლუკასთან ერთად. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, წერთ ძაღლუკას, ან თვითოვე ტელეგრამი დაგიფიქსირებთ ამას და შეგაქვთ თქვენი რომელიმე ინიციალი, ან რაც გსურთ, ასე ვთქვათ, და ეს იქნება თქვენი ნიკნეიმი. ტელეგრამი ან დაგიდასტურებთ ამას, ან გეტყვით, რომ რაღაცა ცვლილებაა შესატანი, ან ეს ციფრი არ უნდა დაწეროთ, ან ეს ასო არ უნდა დაწეროთ, ან ამდენი უნდა იყოს და ასე შემდეგ. შეიტანთ ამ ყველაფერ მონაცემებს, რა თქმა უნდა, აწვევით ასე ნიკნეიმს, უბრალოდ პირდაპირ ნიკნეიმს აწვევით, ან მომხმარებლის სახელს, ხო? ეხლა მე მაქვს და ამიტომ პირდაპირ ნიკნეიმი ჩანს. თქვენთან იქნება მომხმარებლის სახელი, რომელსაც თქვენ დაამატებთ, უბრალოდ. თუ სიტყვაზე უყურეთ, შეიძლება რომ დააწვეთ, მოგიწიოთ მაღლა ფანქრის დაწოლა, რომ შეიტანოთ ეს ნიკნეიმი. როდესაც გააქვთ უკვე ნიკნეიმი და შეცვლა გინდათ, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აწვევით პირდაპირ ნიკნეიმს და შემდეგ აწვევით სახელის, ანუ მომხმარებლის სახელის შეცვლას. აი აქ. დაბლა. ნუ შეგიძლიათ დააკოპიროთ, თუ დაკოპირება გსურთ, მაგალითად, ხო? მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება შეცვლა. აქედან გამომდინარე ვაწვევით ამ შეცვლას. ვაწვევით და აი აქ უკვე შეგვაქვს ჩვენი ნიკნეიმი. აი ეს არის სულ, რაც უნდა გაიაროთ ეს პროცედურა. მე მგონი რთული არ არის და გაართმევთ თავს. ეს ვიდეო შევქმნი თქვენს დასახმარებლად, რომ არ იყოთ დაბნელობაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ შეცვალოს და არ იცის, როგორ შეცვალოს ეს მონაცემები. ეს გამოგადგებათ როგორც ჩვენს სამუშაო ჩატში შემოსასვლელად, ასე სხვადასხვა სხვა საკითხებში და სხვა პროცედურებში, რაც Telegram-თან არის დაკავშირებული. კარგად ზარდებოდეთ, წარმატებას გისურვებთ. Welcome, რომ იტყვიან ჩვენს მთავარ ჩატში. გისურვებთ წარმატებებს.